დაახლოებით რამდენიმე წუთია მაესტროს გადამღები ჯგუფები ცდილობენ გაარკვიონ, ვინ არიან ადამიანები, რომლებიც იცავენ მაესტროს მიმდებარე ტერიტორიას და ჩვენს თანამშრომლებს არ ეძლევათ შესაძლებლობა თავისუფლად გადაადგილების თავიანთ სამუშაო ტერიტორიაზე. ეს არის კადრები, რომელიც ჩვენმა კორესპონდენტმა რამდენიმე წუთის წინ მოგვაწოდა. ქვენ პატრული არ უშვებს დამფუძნებლებს და ამბობს, რომ დაცვის სამსახური არ აძლევს ამის უფლებას. რატომ არ უშვებს? ანკაც ერთი კითხე საბუთი წარმოგიდგინოთ. გააქვს თქვენ ამის დამადასტურებელი საბუთი, რომ ან დოკუმენტაცია ბრძანების, რომ არ შემოუშვეთ? რატო არ უღებთ კარებს? არ გვაქვს უფლება. ვინ უნდა მოქცეთ უფლება? არ ვიცი თქვენ არიან დაცვის სამსახურის წევრები, არ გვინახავს არც მათი პირადობის მოწმობა, პირველად ვხედავთ საერთოდ ამ დაცვის სამსახურს. და არ უშვებენ დამფუძნებლებს? არ უშვებენ დამფუძნებლებს მაესტროში.